იმიტომ საუბარი არა მხოლოდ დაგეგმილზე, არამედ იმაზე, რაც უკვე განხორციელდა და რისი კონკრეტული შედეგებიც უკვე გვაქვს სახეზე. ყაზბეგში ჰიდროსადგურების მშენებლობა 2011 წელს დაიწყო, დღეისათვის გვაქვს 3 უკვე აშენებული და 1 მშენებარე, რომელიც როგორც გეუბნებიან, მალე უნდა შევიდეს ექსპლუატაციაში. ეს არის კონკრეტული ფოტო 2014 წელს გაიხსნა ლარსიხესი დარიალის ხეობაში. ფოტოზე ხედავთ ბატონებს, მინისტრებს და ასევე კომპანიის წარმომადგენლებს. ხოჭურის ძალიან საინტერესოა ის, რომ ამ თუ სხვა ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის პროექტებთან დაკავშირებით გაუკაველია თუ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები რა კრიტერიუმებით აფასებენ ამა თუ იმ პროექტს, როდესაც ხდება გადაწყვეტილების მიღება, უნდა მოხდეს თუ არა მისი დაფინანსება. გასაგებია, რომ ისინი ძირითადად ალბათ ეკნობიან ადგილობრივ კანონმდებლობას და საკუთარ ასე ვთქვათ შეფასების კრიტერიუმებს, თუმცა იმ დროს, როდესაც ვთქვათ კონკრეტულ პროექტებთან დაკავშირებით არსებობდა გეოლოგების დასკვნები იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პროექტების განხორციელება იყო დაუშვებელი და დასრულდებოდა ეს ყველაფერი ძალიან ცუდი შედეგებით, მაინც ხდება ამ პროექტების დაფინანსება. მე ამერიცის აგზავნებო ბატონი KFW-ს წარმომადგენელი და მინდა რომ მოგვიანებით მას თანაც ასე ვთქვათ მასაც მივაწოდოთ ინფორმაცია იმ გადამცემი ხაზის პროექტთან დაკავშირებით, რომლის დაფინანსებასაც KFW აპირებს. ასევე გვაქვს ჩვენ სახეზე დარიალი ხესის პროექტი, რომელიც სწრაფად მალე უნდა შევიდეს ექსპლუატაციაში, რომელსაც აფინანსებს EBRD და ასევე გაუგებარია რატომ ხუჭავენ თვალებს იმ თუნდაც იმ სისხლის სამართლებრივ დანაშაულებს, რომელიც ამ ხესის მშენებლობის დაწყებისას და მშენებლობის პროცესში მოხდა და ხდება. და პლუს აი ხა გადავალ ისევ ამ ფოტოზე, ეს არის ლარსიხესის გახსნა 2014 წელს უკვე ახალი მთავრობის პირობებში. ისე რომ არ მომხდარა არც მემორანდუმის გადახედვა, არ მომხდარა შესწავლა თუნდაც იმ ასე ვთქვათ საფრთხეების, რომელიც არსებობდა და დღეისათვის გვაქვს ლარსიხესი აი ამ მდგომარეობაში. ეს არის 2014 იმ წელს პირველივე წელს, როცა გაიხსნა ხესი, დევდორაკმა ორჯერ დაარტყა და ამასთან დაკავშირებით გეოლოგები და ადგილობრივი მოსახლეობა აფრთხილებდა კომპანიის წარმომადგენლებს და ხელისუფლებას, თუმცა პასუხი იყო ესეთი, რომ არანაირი საფრთხე არ არსებობდა და კომპანია თავად უზრუნველყოფდა ამ გარკვეული შედეგების მოგვარებას, ამ გაწმენდით სამუშაოებს. დღეისათვის ხესი შეიძლება ითქვას, რომ აღარ არსებობს და აღარ მიმდინარეობს მისი აღდგენითი სამუშაოები. ეს დაიხარჯა დაახლოებით 25 მილიონი დოლარი. ეს არის პატარა თანხა თავისთავად და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის წყალში გადაყრილი თანხა. იმიტომ რომ ხესი არის პრაქტიკულად განადგურებული, სალექარი არის ძნელად დანგრეული, ინფრასტრუქტურა არის მოშლილი და ქვაბურგით არის ამოვსებული ეს კარგად ხედავთ, ეს არის 3 დღის წინ შეისწავლილი გადაღებული ფოტოები. აი ეს მდგომარეობა არის დღეს. და ეს მინდა იმის დასანახებად გაჩვენეთ ეს, რომ თუ რა კვალიფიკაციით და რა სპეციალისტების დასკვნების საფუძველზე ხდება ამა თუ იმ პროექტის დაგეგმვა და შემდეგ განხორციელება. ზუსტად იგივე სპეციალისტების მიერ ხდება უკვე პერსპექტივაში ასაშენებელი ჰიდროელექტროსადგურების თუ მაღალი ზაბის გადამცემი ხაზებთან დაკავშირებით დასკვნების დაგეგმვა. ეხლა მე გიჩვენებთ ძალიან მოკლედ ვიცით დროში ვარ შეზღუდულები ვიდეოს, სადაც ჩანს ხელისუფლების წარმომადგენლების განწყობები კონკრეტული პროექტების ასე ვთქვათ შესწავლასთან დაკავშირებით. მათ შორის საუბარი არის დარიალის ხეობაში ვიდეო დიდია და ამიტომ ვეცდები რომ გადავაყენო. აი ეს არის ჰიდროგეოლოგი ბატონი, რომელიც ყაზბეგში ერთ-ერთ გახსნილის შემდეგ აცხადებს, რომ სიტყვებით უთხარი, ჯობია რა, ეხლა მაგ ვიდეოს ჩვენებას ყველა ჰიდროგეოლოგი ამბობს, რომ ასეთი მასშტაბის პროექტის განხორციელება დარიალის ხეობაში არის დაუშვებელი მდინარე ქედზე. და ერთი რამე უნდა დავამატო, რომ გარდა იმ 4 პროექტისა, რომელიც უკვე ყაზბეგში არსებობს, ენერგეტიკის სამინისტროს პერსპექტიული ჰესების ნუსხაში კონკრეტულად ყაზბეგის რაიონში აქვს კიდევ 7 პროექტი, 7 ჰესის პროექტი. და რომ ნახოთ ყაზბეგის რაიონის რუკა და იმ ჰესების განლაგება, რომლებიც უკვე არსებობს და რომელიც დაგეგმილია,
ნახავთ, რომ მდინარე თერგი თავისი შესართავებით მდინარეებით პრაქტიკულად არც ერთი მდინარე, მათ შორის მდინარე თერგი არ რჩება კალაპოტში. საუბარი არის საშუალო მრავალწლიური ხარჯის 90%-ის აღებაზე კალაპოტიდან და მილებში და გვირაბებში გადაგდებაზე. ანუ პრაქტიკულად იმაზე საუბარი, რომ მდინარეს როდესაც გამოდის მდინარე ერთი ხესიდან დაახლოებით 100-200 მეტრში შედის უკვე მეორე ხესში. აი ამ პერსპექტივაზეა საუბარი ყაზბეგთან დაკავშირებით. თუ ჩვენ ჩემს წლის დიდნაცილს სავართ, ნაკადი ტექნიკას სავართ, არ ვიცი რომ მდინარე დაშრება ადაგვარდება. ბატონი ამბობს, რომ თუ წავართმევთ 80 საშუალო მრავალწლიური ხარჯის 90%, მდინარე უბრალოდ გადაგვარდება. ეხლა მინდა რომ უკვე ბატონი მინისტრის ამჟამინდელი უკვე მინისტრის პოზიცია ამა თუ იმ პროექტის გეოლოგიური გასვლის საჭიროებასთან დაკავშირებით. და მოусმინოთ მე თუ არის მის სჯობია რომ მე ვქვა. პირიქით რას ნიშნავს ანუ რომლის რომელიმე სოფელი გეოლოგიის გასვლა ასეულს ამიტომ აჩერებს 400 მილიონი ინვესტიციას ხო ეს უკვე აღარ არის პრობლემში აჭირებს აი ამაზეა ბატონების საუბარი, როდესაც სახელმწიფოს უმაღლესი პირები ვერ ხედავენ მსგავსი მასშტაბის პროექტების გეოლოგიური დასკვნის საჭიროებას, ვიღებთ უკვე კონკრეტულ ისეთ შედეგებს, როგორც ფოტოებზე განახეთ. და განსაკუთრებით მინდა რომ ამას მიაქცია ყურადღება იმ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებმა, რომლებიც აკრძალებიან და რომლებიც აფინანსებენ აი ასეთ პროექტებს. ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანეთ, აი ამ სიტყვის გულისთვის წესით საკუთარ არასამთავრობო ორგანიზაციებს უნდა მოითხოვოთ ამ ბატონის გასასრულისგებლობის. ეს არის აბსოლუტურად არაკვალიფიციური, არასახელმწიფოებრივი განცხადება და ასეთი ჩინოვნიკების საქართველოს არ უნდა ყავდეს. და დააწინაურეს ამაგერო. შოთა ერთი წუთი დავაყენოთ. ვეგის მიერ სოფლიო გამოსვლება საქართველოსთვის საინფორმაციო სტუდიის მინდა გამოგაყო. სოფლიო გამოსვლება საქართველოსთვის საერთაშორისო ორგანიზაცია ეროვნული გეოლოგიის სამაგერებია. მას უნდა ორგანიზებული ხუთავსოს კონფერენცია, სადაც მას გახდით ტექნოლოგიის უნივერსიტეტში. მე დავუსვით ბატონელოჯოს კითხვა. როდესაც აჭარაში სახელმწიფო კაშხლიანების შემოგვაზე იყო საუბარი, რომ გეოლოგიურად აქტიური ესე იგი მეწყვილ ზონაში როგორ აშენებთ, ესეც მეტია, მაგრამ ეს გაიგასულა. ეს ყველაფერი ჩაწერილია და დოკუმენტები არსებობს. ეს საქართველოს მეწყვილი ზონაა და ამიტომ ესეთი დავაშენებთ. აი ეს არის ამ ბატონის დამოკიდებულება გეოლოგიის მიმართ, ზოგადად. ასე ეს ერთეული შემთხვევა არის. ბატონო, თქვენ ახსენეთ არასამთავრობო ორგანიზაციას პასუხი უნდა მოეთხოვოთ. როდესაც კონკრეტულ პროექტებთან დაკავშირებით, რომლებთან დაკავშირებით არსებობს სერიოზული საფრთხეები, რომ დასრულდება ძალიან ცუდი შედეგებით, როდესაც ადგილობრივი მოსახლეობა ან ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაცია გამოთქვას პროტესტს და მოითხოვს კვალიფიციურ შესწავლას. პასუხი ენერგეტიკის სამინისტროს ხელმძღვანელობისგან არის აი ეს. არასამთავრობო ბნელი ძალები ცდილობენ ამ პროექტის განხორციელებას, არ ვიცი რისთვის, მათ ალბათ სხვა ბნელის რაფები აქვს, მაგრამ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან პროექტებს ვერავინ და ვერაფერი ვერ შეჩერებს. აი ეს არის დამოკიდებულება და პასუხი პროტესტზე და თუნდაც კითხვის დასმაზე, თუ რას აკეთებ ჩემს ეზოში და ჩემი სოფლის მახლობლად. აი ეს არის დამოკიდებულება. პირველ რიგში სწორედ ეს ბატონი იყო მოსასწრაფი მაფიოზი, რომელსაც კერძო ინტერესები გააჩნია ენერგეტიკაში, საერთოდ გამოცდილება არავითარი და კომპეტენცია გააჩნია ენერგეტიკაში და ასეთი ინტერესთა კონფლიქტის შემთხვევაში და კრიმინალური წარსულის მქონე პიროვნება დღეს მართავს ენერგეტიკულ სექტორს. ეს არის დიდი უბედურება. და ეხლა ბოლოს დიდ დროს არ წაგართმევთ, ძალიან მოკლედ მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, ასევე პროექტი ასევე რომელიც ყაზბეგის რაიონის ტერიტორიაზე უნდა გაიაროს, ეს არის ქსანი სტეფანწმინდა მოზდოკის, თუმცა რატომღაც ჩვენი ხელისუფლება ეძახეს ქსანი სტეფანწმინდის 500 კილოვოლტიან გადამცემ ხაზს, როგორც ყაზბეგს რაც უნდა 500 კილოვოლტიანი ხაზი დღემდე ვერ გავარკვიეთ. და ბევრებია რომ ყაზბეგამდე მივიყვანთო და იქ გავჩერდებითო, პროექტი ესე აქვს მართლა გაკეთებული, როგორც 500 კილოვოლტიანი ხაზი ყაზბეგში, ყაზბეგს 2000 მოსახლეს რაც უნდა ვერ გავარკვიეთ დღემდე. და ბევრებია რომ მე ჩერდები და აღარ მიყავს იმის იქითო. 100 კილომეტრზე აშენებენ 500 კილოვოლტიან გადამცემ ხაზს ქსნის შესაძლებლობთან ყაზბეგის რაიონის სოფელ აჭყოდამდე და ჩერდებიან და ამთავრებენ იმით. იქ მე რეზერვუარებს დააყენებენ და დააგროვებენ. ისე რომ მე არ იცია სად გაგრძელდება და ჩვენ მოვიპოვეთ ინფორმაცია სადაც წერია რომ ეს არ მიდის მოზდოკის მიმართულებით, რუსეთის მიმართულებით.
იგეგმება ამ პროექტთან დაკავშირებით თითქმის ყველანაირი ნებართვა და ასე ვთქვათ დოკუმენტაცია აქვს უკვე აღებული, სახელმწიფო ელექტროსისტემა ახორციელებს ამ პროექტს და რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, KfW აპირებს ამ პროექტის დაფინანსებას. ძალიან მოკლედ გეტყვით ამ პროექტის შესახებ, რაც მოვიძიეთ ჩვენ. Ოდის ვიხდით აქ რაღაც კონტთან დაკავშირებით არის პრობლემა. და სამი ძირითადი არგუმენტი აქვს მოყვანილი გეზშ-ში, რატომაც ამ 500 კილოვოლტიან გადამცემ ხაზს აშენებენ. პირველი, თითქოს და ეს საჭირო არის იმისთვის, რომ ყაზბეგში მშენებარე ჰიდროელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია გამოიტანოს და მიუერთოს ცენტრალურ ქსელს. მეორე, გააძლიერებს საქართველოს ჩრდილო-სამხრეთის მიმართულებით ენერგოტრანზიტის დერეფნის როლს. ანუ საუბარია იმაზე, რომ რუსეთმა გაიტანოს საკუთარი ელექტროენერგია სამხრეთის ქვეყნებში. და მესამე, გააუმჯობესებს ელექტროენერგიის უწყლოდ მიწოდებას მცხეთა-მთიანეთის რეგიონში. და კონკრეტულად საუბარია ყაზბეგის რაიონზე. ესე იგი, ჩემს ეს არის უკვე არ არის სერიოზული საუბარი, ის რომ თითქოს და ყაზბეგის რაიონის რომ უწყლოდად ჰქონდეს ელექტროენერგია, ამისთვის რომ საჭირო არის 500 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზის შენება. პირველი, ყაზბეგში ამჟამად როგორც გითხარით 4 ხესი უკვე არსებობს. მინდა გავაბათი რომ ამ კონკრეტულ გეზშ-ს პროექტის საჭიროების არგუმენტები. პირველი ის რომ თითქოს ამ ხესებს ყაზბეგში მშენებარე ხესებს ჭირდება, ეს არ არის ასე ვთქვათ სიმართლე, იმიტომ რომ უკვე არსებული და დაგეგმილი ხესების ჯამური სიმძლავრე არის 218 მეგავატი. 11-ვე ხესი პროექტი რომ გახორციელდეს. და 218 მეგავატის გამოსატანად 500 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზი არ არის საჭირო ტექნიკურად. ამისთვის საჭირო არის 220 კილოვატიანი კილოვოლტიანი გადამცემი ხაზი ტექნიკურად არის სრულიად საკმარისი. მეორე არგუმენტი იმის შესახებ თითქოს რუსეთს ჭირდება ეს ხაზი და იმისთვის შენდება. მეორე არის ის რომ ეს არის რუსეთის ოფიციალური დოკუმენტიდან ამოღებული რუკა რუსეთის გადამცემი ხაზების განვითარების გეგმა 2015-2021 წლებში. როგორც ხედავთ, საქართველოს მიმართულებით არანაირი მაღალი ძაბვის მით უმეტეს 500 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზის შენობა არ იგეგმება. შესაბამისად, გაუგებარია თუ რისთვის რუსეთის მხრიდან არანაირი გეგმები ამ მიმართულებით არ არსებობს და ჩვენ ყაზბეგამდე ჩაყვავს 100 კილომეტრის სიგრძეზე 500 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზი. ანუ ის არგუმენტი რომ თითქოს რუსეთს ჭირდება ეს ხაზი, ესეც ამით გამოირიცხება. მაშინ რუსეთიდან რაიმე ოფიციალური ინფორმაცია უნდა არსებობს, თუნდაც არაოფიციალური. აი ეს არის გაზეთ ქრონიკიდან ამონარით ბატონი ელოშვილის ენერგეტიკის მინისტრის მოადგილეს ამ წლის გაზაფხულზე. სადაც ის ამბობს, როცა ეკითხებიან რომ რუსეთის შენდებაო ეს ხაზი. რაც შეეხება 500 ხაზს, იმ შემთხვევაში თუ მოლაპარაკებები რუსეთ-სომხეთ ირანს შორის წარმატებები დასრულდება და ამას დაჭირდება რამდენიმე წელიწადი. ამ შემთხვევაში შესაძლებელია რუსეთმა მოზდოკიდან ააშენოს ეს ხაზი ჩვენი მიმართულებით, რომელიც აჩხოტის მხრიდან უნდა შემოვიდეს. ჩანასახშიც კი არ არსებობს გადაწყვეტილება, რომ ეს ხაზი უნდა ააშენოს, მაგრამ ამას თავი დავარეთ. ჩანასახშიც კი არ არსებობს რუსეთის ფედერაცია არ განიხილავს ამ პროექტს და ჩვენ ვაშენებთ ათეულობით მილიონ დოლარს, არ ვიცი გრანტის სახით ვიღებთ ეს ხაზი ვიღებთ, ხარჯავთ. ისე რომ არ ვიცი რისთვის ვაკეთებთ ამას. ეს არის პირდაპირ უკაცრავად, ეს არის მენიდა ჩვენ მესიოთა საერთო საუბარი და ძალიან უარდება მიაციოს ამას. ეს არის სწორედ კორუფციის, გამჭვირვალობის, განუკითხაობის კონკრეტული მაგალითი და კრიმინალის კონკრეტული მაგალითი, რაც ენერგეტიკაში ხდება და ამაში სამწუხაროდ მონაწილეობენ KfW და EBRD. ეს მე ვთქვი ძალიან თქო საქართველოს ჩვენ გვიყვარს, ჩვენ პროგრამას ჩვენ გვინდა მწვანე ენერგეტიკის განვითარება, ამაში შეუძლია გერმანიას დიდი ხარდაჭერა დაბეჭდოს გამოგვეცხადოს ჩვენ და თქვენ შეგიძლიათ ამაში წვლილი შეიტანოთ. თორთ მოხსენებას, როდესაც გააკეთებთ საელჩოში, თქვენ გადასცეთ ჩვენი გულის ტირილი, ჩვენ ავაგზავნებთ ბრძოლას და მეც ვთქვი, რომ თუ კი აგზელდა ისეთი პოლიტიკა, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში, ეს ძალიან ცუდ შედეგებს მოიტანს. ეს არ არის ნაციონალური პოლიტიკა. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, რომ დაგვეხმაროთ სწორედ აი ამ უმსგავსო, ყოველად უმსგავსო არასრული ენერგეტიკული პოლიტიკის შეცვლაში. დიდი მადლობა.
აი თქვენ ახსენეთ ახლა ის რომ კორუფციული ასე ვთქვათ ეჭვები ჩნდება რომ კორუფციასთან გვაქვს საქმე. იმ ფოტოების შემდეგ რომელიც ლარსიქესის გეოლოგიურ მდგომარეობას ასახავს, რომელზეც დაიხარჯა 25 მილიონი დოლარი. და რომელზეც ადგილობრივი მოსახლეობა, გეოლოგები ეუბნებოდნენ რომ აქ ამის აშენება არ შეიძლება, იმიტომ რომ რამდენიმე წელიწადში ერთხელ დევდურაკი ანგრევს აქ ყველაფერს და არასერიოზულად უყურებდნენ ამას. რატომ არ უჩნდება ვინმეს კითხვა იმასთან დაკავშირებით თუ რისთვის გაკეთდა ეს? სულ რაღაც 2 წელიც ვერ გასტანა ესმა და საერთოდ განადგურდა. და კიდევ ერთი საკითხი. უდიში პასუხისმგებლობის საკითხი რატომ არ დგება? კი ბატონო. თუნდაც დაფინანსების სურვილი. კი ბატონო, თუნდაც დაფინანსების ცეცხლით არის აშენებული სხვადასხვა ლარსიქესიც, მე როგორც ვიცით TBC ბანკიდან აქვს გაგებული ცეცხლი და პასუხისმგებლობა რატო არ დგება დაფინანსების მხრიდან და პასუხისმგებლობა რატო არ დგება გარემოსდაცვის სამინისტროს იმ ექსპერტების მიმართ, რომლებსაც გასცეს დადებით ეკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა აი ამ ფესზე. კონკრეტულად ლარსიქესზე თუნდაც დარიალი ფესზე. აი ეს არის ძალიან საინტერესო. ანდრეი ითქვა უკაცრავად და ინვესტორი თავად რატომ არის ხლას? აი ესეც ძალიან საინტერესოა. ზუსტად ამის შემდეგ ჩნდება ეჭვი რომ აქ საქმე გვაქვს რაღაც არის ფულის გათეთრებას და რასთან გვაქვს საქმე ძალიან გაუგებარი. და მესამე არგუმენტი სანი სტეფანწმინდის 500 კილოვოლტიანი გადამცემის ხაზის თითქოს და საჭიროებასთან და აუცილებლობასთან დაკავშირებით. ეს არის ის რომ უწერიათ ვერსიაში რომ ყაზბეგის რაიონის უწყვეტი ელექტრომომარაგებისთვის თურმე საჭიროა 500 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზი. 2000 მოსახლეს როგორ შეიძლება რომ 500 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზი სჭირდებოდეს? არანაირი ქარხნები და ასე ვთქვათ მსხვილი მომხმარებელი საწარმოები ჩვენ ყაზბეგში არ აგვაქვს. აპირებენ და ხო, ნუ არ ვიცი, ესე ალბათ არ ვიცი გავხსნი. აი ეს არის ძალიან მოკლე და ბოლოს ამ 500 კილოვოლტიანმა ხაზმა უნდა გაიაროს სნოს ხეობა 4 სოფლი. ეს ხეობა არის იმდენად ვიწრო, რომ საუბარი არის იმაზე, რომ 500 კილოვოლტიან გადამცემ ხაზს სჭირდება 90 მეტრიანი ბუფერული ზონა, სადაც ერთ მხარეს 55 მეტრა, მეორე მხარეს 55 მეტრა, სადაც არანაირი შენობის ან ხის ან რაინის არსებობა არ შეიძლება. გამოდის რომ ამ სნოს ვიწრო ხეობაში უნდა ამოიღონ საერთოდ ექსპლუატაციაში 90 მეტრიანი ბუფერი და იქ მოსახლეებს მათ შორის ძალიან ბევრი ეზოებზე გადადის ეს ხაზი და ელაპარაკებიან კომპენსაციებზე და გასახლებაზე. აი ეს არის დღევანდელი მდგომარეობა და ერთი მხრივ ჩვენი ხელისუფლება გვეუბნება იღებს მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონს და საუბარია მთაში მოსახლეობის დამაგრებაზე და მეორე აი ესეთი საეჭვო და გაუგებარი პროექტებით მოსახლეობას უბიძგებს იმისკენ რომ მოსახლეობამ დატოვოს საერთოდ ეს ტერიტორია. კიდე ამ გადამცემ ხაზებს მახლობლად ცხოვრებზე ამაზე არსებობს ძალიან ბევრი საერთაშორისო პრობლემა. უდიში რეპლიკას გავაკეთებდი აი ესეთი პროექტების განხორციელების დროს და აი ამ კონკრეტულად ამ პროექტის განხორციელების დროსაც კატეგორიულად არ განიხილება ალტერნატივები, რომელსაც მოსახლეობას თავაზობს ხელისუფლებას საშუალებას. ერთი გამოსვლელი დარჩა ლეჩხუმიდან ლევანი, რომელიც ამ შემთხვევაში ნამახვანზე და იმ არათანხმედრაზე, არათანმიმდევრობასთან დაკავშირებით ისაუბრებს, რომელიც ორ სხვადასხვა უწყებას შორის არსებობს და პრინციპში დავასრულოთ. საბურავად რაღაცა